დიდი ვიზუალური ენციკლოპედია, 7 ტომეული, რომელიც აერთიანებს 25000 განმარტებას, 8000 დეტალურ ილუსტრაციას. ყველა ტერმინი მოცემულია ორ ენაზე, ქართულად და ინგლისურად. თითოეულ სიტყვას ახალ შესაბამისი ზუსტი ილუსტრაცია, რაც საგნებისა და მოვლენების უკეთ აღქმაში დაგეხმარებათ. 30 ნოემბრიდან მესამე ტომი გაზეთ კვირის პალიტრასთან ერთად. ციგნში გაეცნობით ტერმინებს სხვადასხვა აქსესუარებზე, არქიტექტურასა და ნატიფ ხელოვნებაზე, საოფისე ტექნიკასა და ინვენტარზე. ციგნის სახით შეუცვლელ დამხმარეს შეიძენს მეურნე დიასახლისი და ნებისმიერი დარგის სპეციალისტი. ციგნის სპეციალური ფასი 10 ლარი, გაზეთთან ერთად 11 ლარი და 50 თეთრი. იკითხეთ ციგნის მაღაზიებსა და პრესის გავრცელების წერტილებში.